მე ვარ ტესა რუხაძე, ტრანსგენდერი ქალი, 25 წლის მომავალი ჟურნალისტი. Მქონდა საკმაოდ კარგი ბავშვობა, მქონდა ჩვეულებრივი ურთიერთობა მშობლებთან, ოჯახთან, რაღაც ასაკამდე, სანამ არ დაიწყებოდა ჩემში ცვლილებები. Პატარა ასაკიდანვე თითქოს კი არა და მეტყვებოდა ბევრი რამ. Რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ ვთქვათ, მიყვარდა საოცრად კაბების ჩაცმა, მიყვარდა ქუსლიანების ჩაცმა. ყოველთვის დაძინებამდე ჩემს ოცნებებში, ჩემს თავს წარმოვიდგენთი რაღაც ლამაზ ქალბატონად და დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს სხეული არ შეესაბამებოდა ჩემს შინაგან მდგომარეობას. რა თქმა უნდა, დრო და დრო გარემოცვამაც დაიწყო ამ ყველაფრის შემჩნევა, განსაკუთრებით მამამ. გამოხატავდა ხოლმე ამ ყველაფერს ცოტა ცუდი მხრივ და ცდილობდა ხოლმე, რომ დავებულინგებინა და ყოველთვის რაღაცნაირად საუბრობდა ხოლმე ჩემზე. სულ აბუჩად მიგდებდა ხოლმე ხალხთან, რომ აი ეს ნაზია, ქალაჩუნა. ძალიან დიდი ტკივილი დამიტოვა ამ ყველაფერმა. საერთოდ ყურადღებას არ მაქცევდა, თითქოს ეს ადამიანი ვერ მამჩნევდა, ან ყოველთვის მინდოდა, რომ ყარებოდი და ყურადღება დამემსახურებინა მისგან და არასდროს არ მოდიოდა ეს ყურადღება. მიუხედავად იმისა, რომ ერთ სახლში ვიცხოვრეთ 16 წლამდე, არასოდეს არაფრით არ დაინტერესებულა ჩემით და ერთ სახლში ვიყავით, მაგრამ სრულიად უცხო ერთმანეთისთვის, იმიტომ რომ არანაირი კომუნიკაცია არ გვქონდა. ერთი რამ ვიცოდი ჩემს თავთან, ესე მქონდა გამჯდარი, რომ ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა დამემალა და არავის თავ არ უნდა გაეგო და არავინ არ უნდა მიმხვდარიყო. სკოლა რო დავამთავრე, ჩავაბარე თბილისში და გადმოვედი საცხოვრებლად თბილისში. რაღაც დღესასწაული იყო და ქუთაისში შედესაც დავბრუნდი, უკვე უფრო გამძაფრებულად მეტყობოდა ეს ყველაფერი. ოჯახმა და მშობლებმაც რა თქმა უნდა რომ უკვე კითხვების დასმა დაიწყეს და მახსოვს, რომ დედაჩემი განსაკუთრებით ჩამეძია და მივხვდი, რომ ასრი აღარ ქონდა დამალვას. მთელი ცხოვრება რა ძალაც ვერ მოვიკრიბე, არ ვიცი, იმ წამს რაღაცანაირად აი ძალიან ძლიერი ვიყავი და ამოვთქვი, რომ დედა მეთქი, მე არა ვარ ბიჭი მეთქი, მე ვარ გოგო თქო. ესე ვგრძნობ თავს შინაგანად და ესე მინდა ვიყო გარეგნულადაც თქო. მახსოვს, რომ საოცრად ტიროდა ფხაოთა და ვამშვიდებდი. ძალიან რთული გასახსენებელია ეს მომენტი. როდესაც მირაკავდა ამ ყველაფრის გაგების შემდეგ, აი მკვდარ შვილს რო დატირიან, ზუსტად ეგრე დამტიროდა, ან უარესად ყოველი საუბრის დროს და აი არ ვიცი, საშინელი მოსასმენი იყო. შემდეგ იყო პერიოდი, როცა უკვე იწყებოდა ჩემი ცვლილებები და დედაჩემი ცდილობდა ყველანაირად, რომ ამ ყველაფრის წინააღმდეგ წასულიყო და ყოველთვის მეუბნებოდა, რომ მე შენ გიღებ, როგორიც ხარ, მაგრამ მოდი გარეგნულად არ შეიცვალო. რაღაც პერიოდი ვითვალისწინებდი, იმიტომ რომ მე ცხოვრებაში დედას ძვირფასზე არავინ არ მყავს. ერთ დღესაც მივხვდი, რა ანუ ცხოვრება ზედმეტად ხანმოკლეა იმისთვის, რომ არ იცხოვრო ისე, როგორც შენ გინდა და არ ნახო შენი თავი ისეთი, როგორც მთელი შენი ცხოვრება წარმოგედგინა. ამიტომ გადავწყვიტე, რომ დამეწყა სერიოზული ცვლილებები და ამ ყველაფერს ვერ შეეგუა დედაჩემი. გავწყვიტეთ ყველანაირი ურთიერთობა, არ ვკონტაქტობდით. დიდი ხნის მანძილზე საერთაშორის ძიმე იყო ჩემთვის ის, რომ ჩემს ცხოვრებაში მთავარი ადამიანი აღარ იყო. ჩემი ცხოვრების მთავარი ადამიანი დედა აღარ მყავდა ცხოვრებაში და ცებ აღმოჩნდა სრულიად მარტო. მახსოვს კერდის ოპერაცია, რომ გავიკეთე. პირველად მივწერე მაგ დღეს, ნეტა აქამდე მოგეწერა დედა და ეს უბედური დღეები არ გაგვევლა და
მას შემდეგ აღარასდროს აღარ დავშორებ ვერც ერთმანეთს. ერთმანეთის დაკარგვა იმდენად მძიმედ გადავიტანეთ, რომ ალბათ ორჯერ უფრო მეტად დავაფასეთ მაგის შემდეგ ერთმანეთი და ერთმანეთის სიყვარული, ვიდრე იქამდე ვიაზრებდით მაგ ყველაფერს, რა იყო რეალურად დედაშვილობა თურმე. როცა დედაჩემი დაბრუნდა ჩემს ცხოვრებაში მაგ პერიოდიდან, ეს ეტაპობრივად ყველა ადამიანი, რომელიც ოდესმე ამის გამო დავკარგე, აბსოლუტურად ყველა ადამიანი დაბრუნდა ჩემს ცხოვრებაში და ყველას გაუადვილდა ჩემი მიღება. მიმიღო ყველა მაშინ, როდესაც მიმიღო დედა. როდესაც ვიწყებდი გარდასახვას, ჰქონდა ურთულესი პერიოდი და ვთვლი, რომ იყო ურთულესი გზა, იმიტომ რომ ერთია ებრძოლო გარეგნულ ნიშნებს, ებრძოლო ბიოლოგიას, შენ შინაგანს, ებრძოლო ჰორმონებს, ყველაფერს და პარალელურად ამისთან ებრძოლო გარშემოსამყაროს ადამიანებს, რომლებიც ხელს გიქნევენ და გეუბნებიან, რომ ეგ არ შეიძლება, ეგ არ უნდა გააკეთო. არ დავთმე ჩემი შინაგანი მთავარი მე, ვინც ვთვლი, რომ ვიყავი და ამიტომაც დღესდღეობით მე გავხდი ტესა.